თბილისში ღვინის მე-14 საერთაშორისო კონკურსზე ოქროს მედალით 21 ღვინო დაჯილდოვდა. 6-მა გამორჩეულმა სასმელმა უმაღლესი ჯილდო ტროფი მიიღო 77 ვერცხლის, 96 კი ბრინჯაოს მედალოსანი გახდა. კონკურსზე წარდგენილი იყო როგორც მსხვილი კომპანიების, ასევე მცირე და საოჯახო მარნების ჯამში 226 ღვინის ნიმუში. კონკურსის ჟიურის შემადგენლობაში იყვნენ ღვინის მაგისტრები, ენოლოგები, საერთაშორისო ექსპერტები და ღვინის პროფესიონალები. კონკურსის თავმჯდომარე კი დიდი ბრიტანეთიდან ღვინის მაგისტრი ტიმ ატკინი იყო. ღვინ ექსპო საქართველოს ფარგლებში ჩატარდა კონკურსი, რომელიც გამოირჩეოდა სხვა კონკურსებიდან იმით, რომ განსაკუთრებით ბევრი ღვინო დაჯილდოვდა, მათ შორის 21 ოქროს მედალი გაიცა, რაც უპრეცედენტო შემთხვევაა. 10%-მა ღვინოებიც აიღო ოქროს მედლები. შარშან შეგახსენებთ, მხოლოდ 8 ოქროს მედალი იყო. ყველა ღვინო ძალიან კარგი იყო, საშუალო დონემ ძალიან აიწია, ძალიან ბევრი 97 ვერცხლი იყო, კიდე უფრო მეტი ბრინჯაო, რაც რა თქმა უნდა მიანიშნებს იმას, რომ ქართული ღვინის ხარისხი მატულობს და ქართული ღვინო არის განსაკუთრებული და გამორჩეული. წელს პირველად ვიღებთ მონაწილეობას და მონაწილეობა მივიღეთ 3 ღვინით. 2021 წელს ჩვენმა ქისმა დაიმსახურა ოქროს მედალი და 2022 წელს რეზერვმა ქაწითელმა და საფერავმა დაიმსახურა ბრინჯაოს მედლები. მეგონება ჩელთი მაიღო 12 მედალი, აქედან იყო 4 ოქროს და 2 ტროფის მედალი, რაც ძალიან გვეამაყკება და ძალიან დიდ მადლობას უხდის ჟიურის წევრებს ასეთი შეფასებებისთვის. ჩვენთვის ეს დიდი სტიმულია, რომ კიდევ გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა და უფრო მეტ ბაზარზე შევიდეს ჩვენი ღვინა. სიღრმეში საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი დასრულდა გამოვლინდნენ გამარჯვებული დასები, რომელთაც შესაბამისი დიპლომები და პრიზები გადაეცათ. პირველი ადგილი მოხეტიალე მთვარის თეატრმა დაიკავა, მეორე მესტიის, მესამე ადგილი კი თურქეთის თეატრალურ დასს ხვდა წილად. ფესტივალი საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს ხელშეწყობითა და პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატის დავით სონგულაშვილის ინიციატივით 2023 წელს დაფუძნდა, წელს ქართულ დასებთან ერთად თურქეთის, პოლონეთის, არაბთა გაერთიანებული საემიროებისა და ესპანეთის თეატრები მონაწილეობდნენ.